ვითარება ბა ლისისტვის მიმდებარე ტერიტორიაზე ოპოზიცია ხანძრის ხელოვნურად გაჩენაზე საუბრობს და ბიზნეს ინტერესებზე მიუთითებს. დღეს ადგილზე ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი ელენე ხოშტარია იმყოფებოდა, ის რეაგირებას დედაქალაქის მთავრობისაგან ითხოვს. გიგლა თუმანიშვილი განაგრძობს ამ თემაზე საუბარს. გიგლა, გისმენთ. Ჩვენ ზუსტად იმ ადგილას ვიმყოფებით, სადაც შეიძლება ითქვას, რომ გადამწვარი ტყე არის და აქ რამდენიმე დღის წინ იმყოფებოდნენ ახალი საქართველოს პოლიტიკური მოძრაობა, ახალი საქართველოს წარმომადგენლები და მათ გაავრცელეს ეს ინფორმაცია ორი დღის წინ და საკმაოდ საგანგაშოდ შეაფასეს ადგილზე არსებული ვითარება. ისინი ამბობენ, რომ ხანძარი ამ ტერიტორიაზე არის ხელოვნურად გაჩენილი და გარკვეული ძალების ბიზნეს ინტერესებს ხედავენ. პოლიტიკური პარტიების და ზოგადად ოპოზიციის წარმომადგენლები ამ ფაქტთან დაკავშირებით ითხოვენ გამოძიებას დაწყებას, მათ შორის გიორგი ვაშაძე და ელენე ხოშტარია, რომელიც ადგილზე იმყოფებოდნენ ამ ფაქტის გასაცნობად. ზოგადად ეს გახდა ჩვეულებრივი პრაქტიკა, ხეების დაზიანება შემდგომი მშენებლობის გამო. ხუდადოვის ტყის შემთხვევა, რიგის ქუჩაზე იყო მსგავსი შემთხვევა და პრობლემა არის ის, რომ მერიას არ გააჩნია არანაირი არც პრევენციის ზომები, არც გამოძიება მიყავს ბოლომდე, რომ დადგინდეს, როგორ ხდება ეს ყველაფერი. ანუ ხელისუფლების მხრიდან არის როგორც მინიმუმ გულგრილი დამოკიდებულება. ალბათ გარკვეული ბიზნეს ინტერესების თუ სხვა ინტერესებიდან გამომდინარე ხდება ხეების მიზანმიმართული განადგურება, ზოგან ხანძრის ინსცენირება, ზოგან სხვადასხვა ქმედებებით, რომ შემდეგ ამ ადგილზე ვიხილოთ აშენებული კორპუსები, ვიხილოთ გაშენებული, ასე ვთქვათ, საცხოვრებელი სახლები და ქალაქი რჩება ჟანგბადის გარეშე. ოპოზიციური პარტიების განცხადების საპასუხოდ დღეს კომენტარი გააკეთა თბილისის მერმა დავით ნარმანიამ. სიცრუე უწოდა ოპოზიციის მიერ გაკეთებულ განცხადებას თითქოს და აქ ხელოვნურად გაჩნდა ხანძარი და ის ამბობს, რომ სამი წლის წინ აქ ბუნებრივად გაჩენილი ხანძრის გამო ვითარება შეიქმნა და ხეების ნაწილი გადაიწვა. რაც შეეხება ლისი დეველოპმენტის წარმომადგენლებს, რომლებსაც ეკუთვნის ეს ტერიტორია, ეს კერძო საკუთრება, ისინი ამბობენ, რომ სწორედ სამი წლის წინ მინდვრის ხანძარმა გამოიწვია ეს შედეგი, რის გამოც გადაიწვა ხეები და ისინი ამბობენ, რომ რგავენ კომპენსაციის მიზნით აქ სხვა ხეებს. ეს არის ნახანძრალი ხეები, როცა რამდენიმე წლის ზაფხულის განმავლობაში ბალანს გაუჩნდა ცეცხლი და რამდენიმე ხე დაიწვა. სირცხვილია უბრალოდ მათი ესეთი ქცევა, როცა ისევ დეზინფორმაციით ცდილობენ საზოგადოებაში ცდომაში შეიყვანონ. უკეთესი იქნებოდა ჯერ გაერკვენ საკითხში, მოგვისმინონ ჩვენ და შემდეგ გააკეთონ განცხადებები და კიდევ უფრო უკეთესი იქნება საერთოდ გარს მოგინო ხელი და გამწვანონ ჩვენი ქალაქი. დარგონ, რაც შეიძლება მეტი ხე, თუ ესე შეტკევად გული ჩვენს ქალაქზე და მის გამწვანებაზე, გამწვანონ. ხანძარი იყო ჩვენი ცნობით ბუნებრივი გამოწვეული სავარაუდოდ თავის დროზე მინდვრის ხანძრით და აღნიშნულ ტერიტორიაზე არ ვაპირებთ კომპანიის სახელით ვაცხადებ დეველოპმენტს, ხოლო ის ფაქტი, რომ გაშავებულია უშუალოდ ძირები, არის გამოწვეული იმით, რომ მინდვრის ხანძრის შემდეგ ბალახი გაიზარდა და შავათ არის დარჩენილი აღნიშნული ხის ძირები. როდის იყო ეს ხანძარი? რამოდენიმე წლის წინ. ზოგიერთი შეიძლება შაშანაც იყო, მაგრამ ინდივიდუალურია. როგორც მოისმინეთ ლისი დეველოპმენტის წარმომადგენლის განცხადება, ისინი ამბობენ, რომ ამ ტერიტორიაზე მშენებლობა არ იგეგმება, თუმცა მათივე განცხადების მიხედვით ისინი ოდესაც ამბობენ, რომ რგავენ აქ კომპენსაციისთვის ახალ ხეებს, ჩვენ ამ ტერიტორიაზე ახალი დარგული ხეები არ შეგვიმჩნევია.